საფეხბურთელებმა სიხარულია იქვე დაკარგა ბურთი, კარგია გორგიაშვილი, შევიდა საჯარიმოში, პასი კოხრეიძეზე დარტყმა და მოედანზე გორგიაშვილის დარტყმა და რა გოლი! მიგინეიშვილი შეცდომა აქ თვალსაჩინო. Неожиданно Грибко выручил команду. В том моменте, когда гол забил Кряшкин, Грибко спасти не сумел. საბუთალომ როყოვი არის გუთით მარცხენა გონსალოაში უახლოვდება საჯარიმოს გორგიაშვილზე გადაცემა რბილი პასი არ არის თამაშგარ საბრადი ჯეგირობის შეერახეთ ჩატოდება თავი კარგი თამაში დამატებაზია თამაში საჭირო დარტყმა და 2-0 გორგიაშვილი გატანილი გოლის სიტერა გორგიაშვილი ჩატოდება როლოვიჩი და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. ირაკლი ლეკვთაძემ 4 ფეხბურთელი თავისუფალი პასი უნდა გააკეთებინა აუცილებლად. გორგიაშვილი გავიდა და დასარტყმელ პოზიციაზე და ძალიან ზუსტადაც დაარტყა გაათანაბრა ანგარიში საჭხერი ჩიფურა. 1-1. გადაათოდა, შეიძლება გაშლა მარჯვენა ფლანგზე შეგვიძლია და გელდება საბურთალოელების იერიში, კარგი გადაცემა შეიძლება გატანა დარტყმა და 1-0. ოლკოვი, რბილი გადაცემა. ოხრეიძე მოახერხა და უფა ბურთს გორგიაშვილი გუბოხერხდება დარტყმა. ბრავო! გორგიაშვილმა. ბრავო! თორნიკე გორგიაშვილის იუველირის სიზუსტით შესრულებული დარტყმა შორეულ კუთხეში ვერ მიცვა ბურთს დემეტრე ბულისკე.